ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. Pirdapiri saubari, ეკატერინეს თემას, მაესტროზე. Საღამოში დაბისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკატერინესთან. Სკანდალი ასავალ-დასავალში გრძელდება. ჟურნალისტი წყაროს ვინაობას ამჟღავნებს და მასთან ინტერვიუს თუ საუბრის ჩანაწერსაც ბეჭდავს. საუბარია ბადრი ბიწაძეზე, რომელიც ამ ჩანაწერში არამხოლოდ პრეზიდენტის ინაუგურაციამდე მიხეილ სააკაშვილსა და ლევან გაჩეჩილაძეს შორის გარიგებაზე საუბრობს, არამედ უფრო მოგვიანებით მომხდარ მოვლენებსაც ეხება. Კერძოდ იმას, თუ რა საუბრები მიდიოდა ოპოზიციის ლიდერებს შორის, ვიდრე სახალხო კრება და ქართული პარტია შეიქმნებოდა და რას თავაზობდნენ და ითხოვდნენ ნინო ბურჯანძისგან ქართული პარტიის ამჟამინდელი ლიდერები. ძემ ბადრი ბიწაძის განცხადებებს მამაკაცური შურის ძიება უწოდა. Ამ თემაზე პირდაპირ საუბარი ლევან გაჩეჩილაძესთან გვექნება. Გადაცემის მეორე ნაწილში რატომ დატოვეს ჟურნალისტებმა პრესაჯი, ჩვენი სტუმარი იქნება გია იაკობაშვილი. Când ucurept pirda prisa ubar, ce anist umaria? Levan gaci ce lade, batnul Levan moge salme vite. Batnul Levan, eruskit marșumat, inak uriaz briefing zero, de sad sa sa voda sa voda, pirueli statia gamu, kvekandat, kvarom, anu, statia de zbral de bebi modis heli suplebizgan. Šemdek, Irakli okruașuma, da, da, nașaula, practicuat pirda pir Nino Burjanadze. Თქვენც დღეს უკვე ნინო ბურჯანძეს ადებთ ხელს. Თუ არის პარტიაში შეთანხმებული პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ანუ საბოლოოდ ვისგან მოდის ეს ბრალდებები? ხელისუფლებისგან, ბადრი ბიწაძისგან, თუ თქვენთვის ერთი და იგივე ამ შემთხვევაში ბადრი ბიწაძე და ხელისუფლება მაგალითად? ხელისუფლების ინტერესებში როზის და მოდის ბადრი ბიწაძესგან ნათელია ახლა. მაგრამ ბადრი ბიწაძე ხელისუფლების დავალებას ასრულებს? Მე არ ვიცი მისი ინტელექტუალური პოტენციალის დავალების შემსრულებელია თუ რაღაცა შეგდებულის თანამონაწილე, ეს ნამდვილად არ ვიცი. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ სამი წელი არა, მთელი ჩემი პოლიტიკაში ყოფნის პერიოდი მე აუგი ოპოზიციაზე არასდროს არ მეთქვი. არასდროს. ეს ერთი ვერავინ ვერ დამინასტურებს ამას. Და ამის გამო ეს ამ დარტყმებმა პირდაპირ, ზუსტად პირდაპირ გადაიარა ჩემი შვილების, ჩემი მშობლების, ჩემი ახლობლების, მეგობრების ჯანმრთელობაზე, მათ მდგრადობაზე და ასე შემდეგ. Მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მე დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ ესეთი დარტყმები უფრო ნაკლები ბოროტება, ვინემ ის ბოროტება, რასაც მე ვებრძოდი მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში და განსაკუთრებით ამ სამი წლის განმავლობაში, აუგი მე ოპოზიციაზე არ მეთქვია. Მაგრამ დღეს ჩემს თავში, ჩემს წარმოდგენაში დაინგრა ზღვარი. ზღვარი დაინგრა უკადრებელსა და საკადრებელს შორის. Მე დავამთავრე პეპაიტო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს ჩემთვის და უკადრებელსა და საკადრებელს შორის დაინგრა ზღვარი. Მე პოლიტიკაში არ მომსულარ იმისთვის, რომ მე მუშაო ოპოზიციაში, ან წყურვილი მქონოდა ხელისუფლებაში მოსვლაში. Მე პოლიტიკაში მოვედი იმიტომ, რომ ეს ზღვარი დაანგრია დღევანდელმა რეჟიმმა. დაანგრია, მან დაიწყო ახალი მენტალური რევოლუცია საქართველოში. Რას ნიშნავს, რომ ამას ავხსნი და მე დავიწყოთ პოლემიკა? კარგით. ზღვარი ყველაფრის ფასად წარმატების მიღწევა. ეს არის შეუძლებელი. თუ ჩვენივე თვალწინ დავანგრიეთ ის ასეთაც ჩვენი სახელმწიფო დგას, ისედაც თითოეული პიროვნება დგას. თუ ჩვენ წავახალისეთ ბოროტება, უსინდისობა ამ ქვეყანაში, მაშინ ჩვენ ქართულ სახელმწიფოს თავისი ქართული ფასეულობებით ვერასდროს ვერ ავაშენებთ.
Magram, văd noi, văd, cum picrop trum, heli suplebat, zalita, că te-am spus, prauci, ba simt, am pierdut liberal de bebi, ola s-a sus, am uitat, cum e partii sertertertei lideri izgan, Irak li-o croașul izgan. Sertu, dres, imas, rad, badribit, adem gak, eta, rad, rain, eruit, m-am mis, sa o da sa os. Ucodes, mislim, mama, ca curi, șuriz, zi, ban, șegah, snept, Irak li-o croașul, am bobdarom, imit, om stava, zobdit, nido burgeandis, partii lideri, obas, da, prezident, obis, candidat, obas, romaze, didit, armat, genis, a uit, da, se șem de canu, sa ha ho crebazet, si, zaliam, beuri, critica. Anu cetățenii găsne au cruașuma. Irakli au cruașulis, gânds xade bebi. Şeizle ba Irakli sunt tare înac, magram aric. Avut tu samartleani. Israt medrese au ikitre. Esararis mama gătșori şuris zieba. Esarit țuțchi, sibinzure da, medsat gătui tavant copaba. Imit o daingra, cem tavşie ezguare. Imit om daingra, cem tavşie ezguare da. Amit om medrese, arşemizlia, rom cem tradiție psarugalato. Unda ugalato. Da me Unda tko aistrom, am kuekanashi, kuelaperi, armosula, me imitom arheli suplebashi, arsheidzleba, nebismieri, sibinzuris pasat, arsheidzleba, nebismieri, cevis pasat, tkuilis pasat, halatis pasat, namusis ahtis pasat, eseti, sibinzurevis cera, es araris, mama katsuri, da tugleba, araris, deda katsuris. Raris, abest, konjazrit, modit, gauhet. Dadon, praldebebi, dadon, tkicebulebebi, tkicebuleba, damidon. Nebismier adgilas, kidev ertkhel vizakhi da tsina gadatsemashi tkvit kventan ertat samareshi chauqvebi tkitsebulebis shemdeg am temas me ara var es tsildeba politikas es tsildeba burjanadzis bitsadzis burjanadzeta ojakhis da levan gachechiladzis dapirispirebas amistvis vibzodi vibzvi da gavagzeleb bzolas svanairat chven miwiqebt rezinis ადამიანების აშენებულ უცნაურ ძალიან უცნაურ ქვეყანას არ შეიძლება არ შეიძლება კიდევ ერთხელ ვიძახი წახვიდე ყველაფერზე ყველა ზღვარს გადასულ უსინდისობაზე უნამუსობაზე არ შეიძლება წახალისო ამ ქვეყანაში ტყუილი და ბოროტება ამას რომ აკეთებდა სააკაშვილი იმიტომ ვიკლავ მე თავს ოპოზიციაში რა შეჭirdება ეს იგივე ბადრიბიცაძეს თქვენი აზრით ბატონოლევა მე ნამდვილად არ ვიცი ხა მე მაგის ანალიზ ვერ დავიწყე ბადრიბიცაძეს რაში ჭირდება და რაში არ ჭირდება მაგრამ ზუსტად ერთი რამე ვიცი პატარა კაცების წარუმატებლობის შედეგად ხდება ხოლმე ამ წარუმატებლობის სხვაზე გადაბრალება მე დღეს იმიტომ მოთხოვე და ვთხოვე ჩვენ საზოგადოებას დღეს 50-50-ზე ლაპარაკი დაღუპავს ჩვენს მომავალთაობას მე სურომ მარტო დავრჩი ამ საქმეში, მე ამ საქმეს თავს შევწირავ. იმიტომ რომ მე ამ საქმისთვის ვარ ცხოვრობდი, მიცხოვრია და გავაგრძელებ ცხოვრებას. თქვენ დღეს ჩემ შვილებს და შვილიშვილებს დაუტოვებ. რომ ჩემ ცხოვრებაში თუ არ გამოირკვა აი ეს მტკიცებულება, რომელსაც მე ყოველ წუთს, ყოველ წამს ველოდები, მე ამას ჩემს ანდერჩში დავტოვებ. Vădnule, în dreptul când ganați hadetrom, anul s-a pasul hotrodis a scondat briefing, ganați hadetrom, s-a protestat o acție bizdros, o lanere, harsucer din Burgeanze, rodesat mas halhi ustoenda, da, silobitrom, mis opoziției stui, da, halhi stui, mis-a rebi figura gam hadet, o magram ram din nedar, este cu eniazrit, pasuhi, imbral de bebze, rașit gada neșaulept, cu enbadri bizdros. Imara, metu eseti sazis garivar, metu eseti tamnașauivar, metu eseti bodișida degenerativar. Rovici ro, micere nda, arvici ro, mihe benda, cer. Shek ai dedma mișuilo, ce magi dastan, rogor jdebi. Shen col sultan etat, rogor mișo, pic tuiaze. Raro, șuili gagi hido, ceacu tariz magau hido. Rato arambu, rahteba mitharit, ra. Rahteba mitharit, sadaris, pkice buleba. Argit, vad nu levan modit, David Scott, upro, imam pe vidan romlebic, upro, ahlot, ar sluși, te vede. Tu apire, bici, ahlot, focrebic, pardeci, era simptom rom. Nu nega prinda șuli magalta, tați hadeb darom, tu conge, gmaș, ia se tiram condat. Mie, didi, dar za emit mimire, ahlot, focrebic, și roțama sub hali da ucire, da, talian, seriozul, idiat mi ucire, da, presa seriozul, idiat mi macinia. Teh. Magra, mie, dar ce mune bulivar, რომ ის ღირსეული ადამიანები, ვინც არიან, ისინი ტყუდებიან. ტყუდებიან. Არ შეიძლება ამ სიბოროტის, ამ საზიზღრობის უკან მოქმედება, გნებავთ წინ მოქმედება. Მე მითხარით დღეს, თუ ეს ტყვილი არ არის, რომელიც დავიჯერო, დღეს კვირის პალიტრაში, ნინო ბურჯანაძის განცხადება, რომელიც
აცხადებს, რომ აბსურდია, რომ ეს მოდიოდეს ბადრი ბიწაძისგან, თუ ბადრი ბიწაძის დღევანდელი ასაო. თუმცა ბურჯანაძის განცხადება არის ადგილობრივი ლიდერი, წავიდოდნენ მოსკოვში. ბურჯანაძის განცხადება და ბადრი ბიწაძის განცხადება დღევანდელი ორშაბათის ორ სხვადასხვა გაზეთში. Vadnul Ivan, Badri Bicadze, Tavis, interviul și tu ce-ai nățat, și mi-ar uiți, Romul Tango, cu sacme sau grups, și hodraze romelic, cu ani sahli sardap, și anumi sit, obi trom, cu adual și hteboda. Romul s-a țes trebodit, cu ani Badri Bicadze, Nino Burgeanze, Erosic, mi-aș uiți, dacă o ca gunțat, s-ar tot ase ce hodrai, ho. Am și hodraze, rogurți Badri Bicadze, am văzut, o sau bari mazerom, tu cu ani și urtebodit, sa hahlo crebas, o ca gunțat, unde opili cu crebas și stabi suprosi, erosi kit mari șuli, iar izda presi, da finanțe bine, unde controle bine, tu cu ani bicadze și tu bitrom tu cu ani, unde dam și dar i-au uit curda, de i-au uit fuze heli medama de bine tău. I-au uit sau bari, de tu are razi sau brobdit, am și hodri stros. S-a tot minda git hratro. Alian, Beuris Laparax, aset ciora o bază, n-am bilat arba pe ele. Tu m-ai spus că ai dat studiul ăsta, nu-i comartul ăsta. Șehodraiho, im probleme de rațico, rați arsebob de opoziția și șehodraiho, ima zero, auțile, rahanes, aris bolo, nabigi, unde ai fost, corat datrului, dar corat tabiugete bune. Șehodraiho, im resurse, adamian, rultu, materialul ze, romili, ce da guacita. Ik arari stuila nahsenebi, arts koka gumsadze, arts bidzina gegidze, arts koka haindrava, arts telemaestro, esaris is instrumentebi, obiecturat vidzak is instrumentebi, romelit salian, nishnelovan, obiectur, da vashkatsur, rolsi tamasheps, am helisuplebis, am sibinzuris, am svars gadasuli. Raga uțo do agaruți unamusobis moșorebaši. Tumca Badri Bicadze ambobs rom tkoen tkhodit garkol sazgaurebs imistvis rom gaertianebuliqavit sakhalkho krebashi. Badri Bicadze is saubrobs finansul problemze romelis khondat bidzina gegidzes da koka gunsades khondat mart martlats finansuli problemi da itkhodit mat moguarbas. Problemebi dges ak qvelas. Chven laparakobdit im finansul problemaze da im gegmebze romelis dges ak saertot opozitsias. Saertot ჭორაობაში ნამდვილად ვერ წამოგყვებით რა ბადრი ბიწაძის ეს სტატია ის რაც იყო ბადრი ვიძახი რაც იყო მაგრამ ბადრი ბიწაძის ეს სტატია მე მათქმევინებს იმას რომ მე ცხოვრებაში ამ ადამიანებთან ერთ მაგიდასთან არ დავჯდები მოიტანონ მტკიცებულება მოიტანონ მტკიცებულება სანამ გადავსულ ვარ ჭუიდან მოიტანონ მტკიცებულება მე რამდენიც უნდა წერონ რამდენიც უნდა იკითხონ სადაც უნდა იქმივალ, რომელ ინსტანციაშიც უნდა იქმივალ, დედამიწის ნებისმიერ წერტილზე. მოიტანონ მტკიცებულება და მერე გავაკეთებ ჭორს მტყუანზე, უსინდისობაზე, უზნეობაზე თუ მართალზე. Badri Bicadze ამბობს, რომ თქვენ ასევე გაქვთ სახლები ჩადებული საგურამოსი და ვაკეში ბანკში და ითხოვდით მათ გამოხსნასაც. Ასევე თქვენი ძმის გიას პრობლემების, ფინანსური პრობლემების მოგვარებას ჰქონდათ ამ თემაზე. ეკა მისვამ ერთ და იგივე შეკითხვებს, სადაც არის ერთ მხრივ სისწორე და მეორე მხრივ სიბინძურე. სწორე და ეს ზღვარი უნდა გავუსვათ. სისწორე, ზღვარი არ არსებობს, ეს ზღვარი დანგრეულია. იმდენად ბინძური ეს არის. ქუჩაში თუ სუფრაზე მონაჭორის მიტანილი ჟურნალისტთან, მერე ჟურნალისტამდე მტკიცებულება არ მივიდა და ჟურნალისტი იძულებული გახდა, რომ წარო დაესახელებინა. ჟურნალისტი, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ ამ წყაროს არაფრის დიდებით არ დაასახელებდა. Ucevit am jurnalist kideu kartu. Rad ce heba chems sahlebs, ismerat sami shenebia, ismerat chemi knia, esmodis chemi khelebidan, da chemi tavidan, da chemi sakmianobidan, komerciuli sakmianobidan. Im khalkhisgan ganskhovebit, visats erti dghe komerciul samsakhurshi ar gautarebia, da rasats pikroben pulze, imas abraleben skhvas. მტკიცებულება მოიტანონ, ასჯერ რომ დამჭირდეს ამის გამეორება, ასჯერ გავიმეორებ. Ანუ არ ქონდათ მსგავსი მოთხოვნები? ყველა სახლი რაც კი მაბადია, ყველაფერი ბანკში მაქვს, ამ საქმისთვის დაგვირავებული. მთელ ჩემს ცხოვრებას დავაგირავებ, გეუბნებით, ჩემს ნაცხოვრებს თუ საცხოვრებელს. მე ამ საკითხს არ დავტოვებ, ეს არ არის არც ბადრი ბიწაძის და არც ლევან გაჩეჩილაძის შორის ბრძოლა. Ეს არის საქართველოში შეიცვლება, მოხდება მენტალური რევოლუცია და შეიქმნებიან წახალისებული ადამიანები ბოროტებაზე, უსინდისობაზე, თუ ქართველი საქართველოში მცხოვრები სხვა მოქალაქე დარჩება ქართველად
თავისი ოჯახის შვილებად, რომელ ოჯახში, რომელ სამეგობროში, რომელ ორგანიზაციაში ხდება ეს საზიზღრობა, სადაც ხდება ამ საზიზღარს, ადრე უძახოდნენ ანანიმშიკს, ამ საზიზღარს ავლენენ და საზოგადოებიდან რიყავენ. Mă trec să zic adevărul, băs, îmi toc iar mult o deroare, vin mes dachmare ba minda, arăvis dachmare ba ar minda. Iți trătuva este droșet ce uli, am partii și cum nizgamo. Tai nașes, xedave, potențias, ce gerțuen zala arăvart seriozuli, magram, seriozuli zalis potenția vart, seriozuli, da, upromet seriozul obas dava nașep, upromet abdoli sunarien obas dava nașep, tro, teli. Ჩემი სამი წლის ნაცხოვრები, რომელიც მთელი ცხოვრება მგონია, საბოლოო ჯამში გამარჯვება თუ აქციო. Და ვერავინ, ვერავინ, გვარის და სახელის დასახელების გარეშე, ამაში ხელს ვერ შემიშლის. Ბატონო ლევან ბადრიბიწაძე ასევე ამბობს, რომ საუბარი იყო მაესტროს 59%-ზე, რომელზეც როგორც ის ამბობს, ამბობდით, რომ არის თქვენი, მაგრამ გაქვთ გარკვეული თანხა 300,000 ამ წლის სანაცვლოდ გადასახდელი. Საინტერესოა, რა კომენტარს გააკეთებთ ამაზე, ოღონდ ამ კომენტარს მოვისმენთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს. Când urmează pildă pentru sauber, ce anistu Maria Levan câte cel de bătut Levan, am sauberit dros regurt bici de ambo psiho, maestros cilzet sauberi romisian slotat, când mizgan întrudit să amasi atas. Ră comentarz găge te tămas. Tavidan problem de jos este eu tânch mă vei mamuca glunț răz găge te. Eh. Eh la momis ministra. Generali, na procurorule câți. Romel ma zarmi marta, să jerorest. A verga igo, vinaris maestros tampuz nebeli. Teh. Da, ver găgeți analizi, rășe uzliam maestru stil, găgeți tot slevan găciți ceva. Este seriozulia, magram seriozuli citrari, rom maestru, rogurt tăuii suplebis panjara, rogurt zarmate buli proiecte, romelit iseve este slebia, țintane tăt ibzuis, tăuii suplebis atuis, am uzneobis, cine amde, am usindisobis cine amde, tătxuaros, gătxuaros. Ai im ადამიანებთან ერთად, ვისი ავადმყოფური ამბიციის გამო მოშორება უნდა თავის გზაზე, მაგრამ არ გამოვა, მაეს გზა არ არის. Ყველაფერი არ მოსულა კიდე ერთხელ ვიმეორე. Არ მოსულა ყველაფერი, იმიტომ რომ მე პოლიტიკაში. Საუბარი მაესტროზე იყო თქვენ შორის, ბატონო ლევან. Მაესტროზე. Მაესტრო ფიგურირებდა აი. Მაესტროზე. თქვენ სარდაფში შეხოთ. Იყო, მე ვთქვი, მაესტროზე საუბარი. Მაესტროზე საუბარი სულ არის ჩემთან ერთად, იმიტომ რომ ჩემს ძმას აქვს სერიოზული ღვაწლი იმისთვის, რომ დღეს მაესტრო არსებობს, ისევე როგორც ძალიან დიდი ღვაწლი აქვს მამუკა ღლონს. Და მაესტრო იმდენად დღეს, იმდენად შევიწროვებული და გარე სამყაროსგან, რატო არ გსვამენ სიკვნეთში, რატო არ გსვამენ და რატო სვამენ სხვას, რატო მიდის გამალებული ბრძოლა თქვენს წინააღმდეგ. Აი ეს არის ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდი. მაესტროზე იყო ლაპარაკი, როგორც ერთ-ერთ თავისუფალ ობიექტურ შემადგენელზე ამ პროცესისა. Ბატონო ლევან, რაც შეეხება ზურაბ ნოღაიდელს, ამ ინტერვიუში ასევე არის ნათქვამი, რომ მასაც თავაზობდით 2 მილიონის გადახდის სანაცვლოდ საერთო პოლიტიკურ გაერთიანებას შემოსვლას. Იყო საუბარი ზურაბ ნოღაიდელთან მიდიოდა მოლაპარაკებები. Რა გავაკეთო, აი აღარ ვიცი, რა ზურაბ ნოღაიდელი, რი ზურაბ ნოღაიდელი, რა 2 მილიონი, რა 15 მილიონი, სისულელია რა, ძალიან გთხოვთ, სისულელია. Თუ ლაპარაკობთ ჩვენ პასკულზე, ვილაპარაკოთ, რომ ეს არის პასკვილი, ვილაპარაკოთ, რომ ეს არის უნამუსობა, ვილაპარაკოთ, რომ ეს არის მენტალური ცვლილებები საქართველოში. Თუ ჩვენ ვილაპარაკობთ დოკუმენტზე და თუ ჩვენ ვსვამთ სერიოზულ კითხვებს, მაშინ დავდოთ დოკუმენტი. დავდოთ, დავდოთ, სანამ არ დაიდება, არავის არ დავასვენებთ. Გამორიცხულია. ბიწაძე ამბობს, რომ მას აქვს დოკუმენტი. ბიწაძე ბევრ რაღაცას ლაპარაკობს, რაც არის კნარი სიცრუე, მანდ და საერთოდ. Მასეთი პატარა კაცობა საერთოდ ცხოვრებაში სიბინძურესაც ვერ დავარქვებ, არ მინახია. ბატონო ლევან, ბურჯანძეს ასევე ამბობს, რომ თქვენს თავაზობდით ნინო ბურჯანძეს, რომ დაენებებინა სახალხო კრებისთვის თავი და შემოსულიყო დიდ საერთო გაერთიანებაში, რომლის თავმჯდომარე და პრეზიდენტობის კანდიდატიც ის იქნებოდა. ამას პრინციპში ძალიან ბევრი რამ ადასტურებს, მათ შორის ოქროაშვილის განცხადებები, სადაც ის ადასტურებს, რომ მართლაც თავაზობდით ამას ბურჯანძეს. Არანაირი გამოსვლა პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სახალხო კრებას არ უნდა ქონდეს პოლიტიკური ნიშანი. დიახ. სახალხო კრებას უნდა ქონდეს გამაერთიანებლის ნიშანი, საზოგადოება უნდა იყოს დამკვეთი პოლიტიკური სპექტრისა.
politicuri pasuchis gueblobis gundis, chamocali bebași, tanamonatele obas, tavazobdit. Sa prezidentul candidaturas, liderul obas, tavazobdit, sa prezidentul candidaturas, șetavazeba, marto șetavazeba, arkmara, isunda miigo, adecvaturi arari romicida, șengahti prezidenti da, es argekutnodes, anes versia sulo, anes veraga sulo. Imitom un mariu adecvaturi sa prezidentul candidatis. Magram liderul obas, tavazobdit. Ratom, raiho amis mizezi. Imitom. Nu vicito croașul rasat sa sahelips mizezat. Imitom rom, adamianebis, is nazili, romelic, aigebda, pasuhism geblobas, amheli suplebis, șețloze, da mama va sakartveloze, unda politicul pasuhism geblobas, și copilul meu neertat, is serogurts, trebuie să iertat, tu arti, scoada scoț arsulis, adamianebi. Da, hoela stuis, hoela cemi megoblis tuis, escari arigia, magram, escari ghia agararis, nino burgianadis tuis. Kicebulebebi moitanon. Ca să gheve, văd noi, am cerușit, am interușit, sau variat, ar sunt mobleni, bzeci se, romelic, da, ibeci, da, sau da, sau alis, pe rol numeșit. Vița de magaltat, sau bropsi, mazerom, merabișumat, iradat masutharom, tkoenga, da, ghihades puli, magram, ori milioane, contat, ide, mosacemi. Datit cosis, vița de stroda, huti milioane, mi sam sahurze, anu vița de sam sahurze, da, ceriliho, romiki, da, ghada, ghada, tkoeni vali. Razet, vița de uari utram, holodam, holodimit, omrom, verșet, zrebda, am pulis, gate trebas. Bine, Talian metodeba, tauit scorebaș puli arauria de arga ute trebuie. Talian metodeba, da. Am șemtele de resurse, da, mod ghile biarho. Am șemtele vași gamoicina, am șemtele vași gamoicina ubicoba, birda pergetuit. Ai concretul, am șemtele vași. Tumcaga, Talian, am sibin zureși, nu mă brunet. Mie am sibin zureși, salapara cot masului arava. Argidvat, nu le vandă race, heba sa ca sultan șehodra bisrau de nubast. Inacul a stăcut cu trome, ești sa ertu șehodra i hotumca. Burgeana zem, tkvarom i horam de nime șehodra, anu șehodra romusatis arest reboda. Igive sa ambops, bits adzeda, David Tusupașumac, am studia și arga muricha, isrom, șe sa zlom, eti șehodra bi hotumca, am antau isprum, ga muricha rom, tkvara i megari geba și avit heli suplebastan. Ramden ce se întâmplă în inaugurația în perioada ce s-a așteptat să ușoare toarea romer terti așa ce a fost drăsos martorul bici ați să izleva gurzi o tăcșică filică pe gurzi să mă sămți ceps. Gurzi o tăcșe. Răsnici nu s martorul o gătătaru ici. Răsnici nu s is conspirațiul de vară de sâs mai imediat nici cu un copnisuar vila paracolda imediat nici cu un copnisrom dau zero. Da, șem drum. Ide o pruan copnisșcuaro este rili. Tautova. Zic, zogada trogurari, mișa guismenen, da tu șei leba dagite, da dagitove pari, da, suli u azroba. Amitom, asi tu azrobe, ze, vergava ketel. Ide u eshodrebi tu azroba. Me, mișa sa akašo sa kodrebi tu azroba. Konia. Magram, im temaze, im temaze, konkretul, im konkretul temebze. Ra temebi cari da sa helebuli. Da sa idanac meci inaku ira șivara udobdiro, mes modio da. Nino Burgeanadze da nebit, Vitsadze da nebit tu nebliet. Iqo erti shekhvedra, imtom rom im temaze, im shekhvedraze iqo nakhsenebi, kholot saadgilmamulo bankis tema, isits adamianuri mokitqvis, tvalsazrisit ragatsa temas unda gaekhna. Es saerto shekhvedraze. Chveni, diaq, diaq saerto. Da sva shekhvedraze. Ragatsa temas unda gaekhsna chveni dazabuli situatsia. A es iqo da es. Ra chekhebas sva shekhvedrebs batno Levan. Dacă vă gândiți, sva șehodrebi, iho, saaka, șultan, magram, am tema, zerti șehodrebi, ai rogur gipa suhot, sva nai. Ratem ebze, iho, sva șehodrebi, dar apeli oči, a se vei inaugurații stina peri oči. Inaugurații stina peri oči, sva teme ebze, șehodrebi, apopila. Cargit, bica de a se vei, hoi, bă, nu le vand rom. Oșem, hoi, armindar, uzust, armindar, nu e arcopila, da. Arcopila, dar ți-mi ne vorbim. Vița de aseu, oi barom, inaugurații, drost, cu nurek audica, ca și usta, stăudit rom, ale morceneli, o inaugurație, sradgan, halx, uegara, cerebrit. Oi ba ima sat rom, șem de cât concertul, Nino Burgeanze, da ureket, razet magi pasuhat rom, centan, araneri pirobar, da ghidia, da uistan, da de ima șeus rulek pirobau, dar rom, mira bișul iți erdam sau bars. Rasit cu tamaze, i-om scau si sa telefonul sau brevi. Mi arts maxul, da, martali rogit, hai, rom, inaugurații, ața, ața, ipoda, ursa, ața, ipoda, smitingi, danici, nu le rom, nu ce se da aici. Marta Armaxovda, Resus Mine, Marta Armaxovda, este imdenat mișnelovani tema, Rudzalian Zneli, Hlapola Detali Gaxovda, este Zalian Zneli. Sunt Sahal Hiram, Dendet Maxov, Dildan. Mera Bishvili, tu vizi, da, Amas, Gamoi, Enebda, milion ger, milion ger, Gamoi, Enebda, Amas.
მილიონჯერ გამოიყენებდა. მსგავსი ლაპარაკები არ ყოფილა. არ ყოფილა. Და კიდევ ერთხელ ვიძახი, მოიტანონ ჩანაწერი, მოიტანონ ჩემი ხელწერილი, მოიტანონ მტკიცებულებები. Თუმცა მე ამ თემაზე ძალიან მთხოვ, ერთი რამე მათქმევინი რა. კი ბატონო. მე ამ თემაზე მტკიცებულებების მოტანამდე კომენტარს არ გავაკეთებ. მტკიცებულების მერე ყველა თემაზე გავაკეთებ კომენტარს. მტკიცებულების მოტანის და მისი აუთენტურობის დამტკიცების მერე. Ბატონო ლევან, თუმცა ხელისუფლება რატომ გონიათ რომ დადებდა ამ ჩანაწერს, ეს ხო კომპრომატი მათთვისაც იყო, თუ ისინი რაღაცა გარიგებაში იყვნენ ოპოზიციის ლიდერთან. ბანო მერაბიშვილს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ხელისუფლებას. რამდენად არის ეს არგუმენტი? ხელისუფლებას დღეს 1 2 3 4 5 10 კომპრომატი. რამდენი კომპრომატი შეიძლება გქონდეს დღეს ხელისუფლებას? რამდენი წგინდა? სააკაშვილი და მერაბიშვილი ყოველ დღე 5 მილიონ ქართულს ატყუებენ. ყოველ დღე. ყოველ დღე არის მათი კომპრომატების დღე. ვერ გავიგე ერთი ახალი თავის კომპრომატი რო დაედოთ და ოპოზიციის ლიდერი რო გაენადგურებინათ იმისთვის რომ ის მათი თავის ტკივილი არ ყოფილიყო. რა, გაუჭirdებოდათ, მათი არ არის სასამართლო. თუ როგორ არის ახლა მათი საქმე? კიდე ერთხელ ვიძახი, ავტორიტარულ რეჟიმში ვცხოვრობთ. დიქტატურულში თუ არა. ბატონო ლევან, რას აპირებთ, ანუ საკმაოდ სერიოზული ბრალდებებია თქვენს მიმართ და თანაც იმ პიროვნებისგან, რომელიც იყო თანამდებობის პირი და შესაძლოა მის ინფორმაციას ძალიან ბევრმა ხალხმა დაუჯეროს. რას აპირებთ? ანუ აპირებთ მაგალითად დებატებში მონაწილეობას, რომელზეც წინა კვირასაც ქონდა საუბარი. რა თქმა უნდა, მტკიცებულების დადების მერე მე დებატებზე კი არა, სადაც მეტყვის. საქართველოში იქნებ, საქართველოს გარეთ. ამ სასამართლოში, იმ სასამართლოში. Რომ ეს საკითხი ბოლომდე მივიყვანო? დიახ. გეუბნებით ქვესკნაში ჩავყვები ხარ. რას ვაპირებ კონკრეტულად? იმის მიხედვით ვიმოქმედებ ადეკვატურად, როდესაც ეს კაცი მტკიცებულებას დადებს. ეხლა ამან თუ ეს სიბინძურეები გააგრძელა მტკიცებულებების გარეშე, ნუ კომენტარების გაკეთებას აღარ ვაპირებ, იმიტომ რომ ჭორაობის, ამ საზიზღრობის, ამ სიბინძურეს ყველაფერი რომ უნდა მოსულა. ამას ვებძვი მთელი ცხოვრება და ამას ვებძვი მთელი ჩემი პოლიტიკაში არსებობის პერიოდში. ამას ვებძვი. ეხლა რა გავაკეთო? მე თვითონვე გავხდე ამის თანამონაწილე? ამის თანამონაწილე გავხდები ერთ შემთხვევაში. დადონ მტკიცებულებები. ანუ მზად დებატებისთვის ხართ მხოლოდ მას შემდეგ, რაც მტკიცებულება, ანუ თქვენი ხელნაწერი და აუთენტური. დიახ, ჩემი ხელნაწერი, რომელზედაც ესე ჭიკჭიკებს უნამუსოდ ბადრი ბიძაძე. მაგრამ სანამ დადასტურდება ხელნაწერის აუთენტურობა, ალბათ ამას საკმაოდ დიდი დრო დაჭირდება. მე თვითონ თქვენ რა გონიათ ახლა? მე სიმართლეს დავმალა, მე თვითონ ჩემ კალიგრაფიას ვერ ვცნობ, ცხოვრებაში არაფერი არ დამიწერია, თუ როგორ არის ახლა ჩემი საკმე? მაგრამ თუ თქვენ უარყოფთ იმას, რომ საერთოდ მსგავსი ჩანაწერი მსგავსი რამე არ არის? ამაში ვარ სამდე მართალი, ყველასთან, ხალხთან, ღმერთთან, ყველასთან. დაფიცებას აქ მე ვერ დავიწყებ. მე გავაგრძელებ ბრძოლას, გამარჯვებამდე მივიყვან ამ ბრძოლას. უნამუსობის წინააღმდეგ გამარჯვებამდე, უსინდისობის წინააღმდეგ გამარჯვებამდე. აი აქამდე მივიყვან. კარგი, ბატონო ლევან, და ჩვენი საუბრის ბოლოს საერთოდ როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ისე, რომ ბოლო პერიოდში ოპოზიციას, ანუ ოპოზიციურ დაჯგუფებებს შორის ბრძოლები გახდა გაცილებით მწვავე, ვიდრე ოპოზიციის საერთო ბრძოლა ხელისუფლებასთან? როგორ წესით უნდა ხდებოდეს ალბათ? ამ იმაში ვახსენე. რა არის ამის მიზეზი? ჩემი საუბრის დასაწყისში ვახსენე მე, რომ პირველი რომ ოპოზიციის გარკვეული ნაწილი ეს არის დღევანდელი კონიუნქტურის მსხვერპლი, რომ პოლიტიკაში ყველაფერი მოსულა, ნებისმიერი სიბინძურე მოსულა, იმისთვის რომ დაიკმაყოფილო შენი ავანტყოფური ამბიციები. და მეორე ამის მიზეზი არის ის, რომ ყველას თავისი თავი თითქოს წარმოუდგენია მომავალი საქართველოს პრეზიდენტად და არაძინებთ ამის გამო გამჩენი. მიდი უნდა დაიწმინდოს ოპოზიციური სპექტრი. ანუ უნდა მართლა გამოვლინდეს ვის ქონდა რაიმე გარიგებები ხელისუფლებასთან და არ ქონდა. ეს იქნება საშველი სიტუაციისთვის თქვენი აზრით. ოპოზიციური რომ დაიწმინდოს ოპოზიცია და დარჩეს ის ვის მართლა სუფთა. ოპოზიციური სპექტრი დაწმენდილა, უნდა დაიწმინდოს და მერეც დაიწმინდება. ეს არის საქართველოში პოლიტიკური კულტურის მშენებლობა. საქართველოში ზნეობრივი კულტურის მშენებლობა. საქართველოში მორალის,
და ღირსების შენარჩუნება. Da, ar picrop tromanul nebismieri și șehodra, romozit sunt dați dreșa obrupt. Mă magalita dreșa vitrom, tu când când sahlis, sardap și hute vodit opoziții de anarce în liderips. E șehodre birom, tu dați și narsis gareșe, o zgia, da, da, mi-a nimic mai ițo de în rom zgau și șehodre bihteba. Ar picrop tromes șeuț obschal situații zgajam telebas, anu. Uarist cum a săi dumlo șehodre bze, săi dumlo gari bgebebze, săi dumlo șetanhme bze. Ეს არ გამორიცხავს იმას, რომ შემდეგში დაუშვათ ასეთი ტალახის სროლა ერთმანეთის მიმართ აღარ მოხდეს. თქვენ იცით რას ნიშნავს დისიდენტობა? თქვენ იცით რას ნიშნავს მიწისქვეშეთი? დიქტატურის რეჟიმში ამის გარეშე ბრძოლა არ არსებობს. Nebismier cartulat dres usmene, nebismier cartulat dres dazdeve. Da, mi-tu mătești tu mai însusmene da dazdeve. Nebismier cartulat dres ceagrave. Nebismier adamias, cartulat tu ara cartulat. Ეს შეხვედრა სააკაშვილის და მერაბიშვილისთვის არ უნდა იყოს ღია. Არ უნდა იყოს ღია, სხვანაირად ვერ გავიმარჯვებთ. Დისიდენტობა ნიშნავს იმას, რომ რაღაცა საკითხები არსებობს, სერიოზულად ვიძახი, რომელიც ღია არ უნდა იყოს. Მაგალითად ის, როგორი იქნება ბოლონო ბიჯი, რა ფორმა მიეცემა ბოლო დღეს, ეს თუ წინასწარ იცის ჩვენმა თუ საქართველოს მტერმა, ეს არ შედგება. Მაგრამ ამომრჩეულმა თუ მხარდამჭერებმა არ უნდა იცოდნენ მათი ლიდერები რაზე საუბრობენ, რაზე არიან წამსვლელები არ არის. Არსებობს პოლიტიკურ ზნეობრივი ენა, რომლის საშუალებითაც შეიძლება ამ ყველაფრის მხარდამჭერებთან მიწოდება. Არსებობს ეს ენა. Ყველაფერი ყველა არ უნდა იცოდეს. სამწუხარო რეალობაში ვცხოვრობ, ჩვენ არ ვცხოვრობ შვეიცარიაში. Კარგი, დიდი მადლობა. Ჩვენი სტუმარი იყო ლევან გაჩეჩილაძე, გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ უკვე გია იაკობაშვილთან ერთად დაბრუნდებით ეთერში. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გია იაკობაშვილი, ბატონო გია, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. პირველ რიგში ყველაზე საინტერესო საკითხი, რატომ დატოვეს პრესაჯი ჟურნალისტებმა და რამდენმა ჟურნალისტმა დატოვა სამსახური? Proazia la parake, jurnalist profesia are, ce nu este tavis pe alea, dar nu profesia. A profesia și tavis pe lebis maximal viharis care scare și alba snelia, tu trializeba, snelia e biznis mihseva reasat cu ea. S-a zgat de visina și șenii pascui scălu, viste șenii vali pe lom de asruleba, am i s-a și șruleba tke buda, am i tom i vede ce ne scadă cu tebe. Dar brașii gămoi xate bădarom dge bădam însă știuba. Iho zet olis concretuli pacte bie. Imi tamrom dge zgamartul pres conferenția ze presa de jurnaliste. Ma ganet xate strom mașem de crat. Caucasus online media jucu pischem zvanul bășeit zola. Mat mi mart xortel de bădă zet zola. Tu ce gizlia tai concretulat. Zet zola. Zet zola. Bolu ramde ni metris ganmalu băș xortel de bădă. Mșeile băet pasis co uge ori samit gerot să kira azgar pe ulma. Drum muacția. Albat am asta, șori de anul am avut, tot asta. Istoria un am avut. Rogur și ikna presage, și ikna orieta și ucel, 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 și internet holding, și ucel, și ucel, și ucel, și ucel, și ucel, și ucel, și ასევე აპირებდა ინტერნეტ ტელევიზიის გაკეთებას და პირდაპირ გვიცხარო პრესაჯის ოფნამ ჰოლდინგში იქნება ჩვენთვის რეიტინგის მომდანი პოპულარობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Შევედით აქ, თქვა რომ ბუღალტერისთვის მარტივი იქნებოდა უფრო თუ ეს დომენი იქნებოდა გაფორმებული კავკასიის ონლაინზე და პრობლემა არ იყო უბრალოდ, იმიტომ რომ ამე ჩვენი მეგობარი ეს დომენიც გადაუფორმეთ. Ჩვენ შევედით ამ ჰოლდინგში, შეიქმნა კავკასიის ინტერნეტ მედია ჯგუფი, მე დირექტორის მოადგილე გახდით და პრინციპში დღესაც ვითვლები მან დირექტორის მოადგილედ. გაფორმდით როგორც თანამშრომლები, ჟურნალისტები, რომლებიც მე მყავდნენ შტატში, გაფორმდნენ როგორც CIMG-ის თანამშრომლები, ვიღებდით ხელფას, მუშაობდით, მიზანი რა იყო და ჩვენი მუშაობის პრინციპები. Მან კავკასიუსმა აიღო მთელი ჩვენი სარეკლამო საბანერო სივრცე, ისინი ათავსებდნენ და შემოსავალი მათი იყო, ჩვენ მხოლოდ მუშაობდით, პრესაჯეს ვახსებდით, ასევე იდექით ITV-ს სათავეებთან, ჩვენგან დაიწყეს ყველაფერი, ჩვენ შეგვიყრიბეთ სტაფი, ჟურნალისტები, პირველი ვინც იყვნენ, ატარებდით მთაკეთიკით, ვეხმარებოდით, რაღაც-რაღაცების ბავშვის ვასწავლებდით. Ალბათ ესე მუშაობდით, ანუ შემდეგ უკვე, როგორც მოგეხსენებათ, 2000
8 წლის გვიან შემოდგომაზე დაიწყო გაერთიანებულ ტელეკომისა და კავკასიის ონლაინის ომი, რაც გამოიხატებოდა კავკასიის ონლაინის კაბელების ჩაჭრაში. Ну, კი, ის რომ შეხვედით ამ ჰოლდინგში, იყო თუ არა ნებაყოფლობითი უარი გარკვეულ ჟურნალისტურ დამოუკიდებლობას? Არა, არა, არანაირი უარი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჯეს ერთი მამია სანდრაზა მას ჩვენ არც გვეტყოდა და ვერც გვეტყოდა. დიახ. ჩვენი ქონდა სრული თავისუფლება, აბსოლუტური. Ну, რაღაცა პირობებზე იყო საუბარი? არანაირ პირობებზე არ იყო საუბარი, უბრალოდ საუბარი იყო იმაზე, რომ გარჩენი საიტების კონტენტისთვის მიგექცია ყურადღება დახმარებით IT-ის ჩამოყალიბებაში და პრესაგეს საბანერო სივრცე რეკლამი ყოფილიყო მათი. მეტი არაფერი. მეტი არაფერი. ეს თუნდაც იმაში გამოიხატება ჩვენი თავისუფლება, რომ ალბათ ყველანი იყავით მის მკითხველები და მედია მომავალში სტარჩებით. ჩვენი მკითხველების რაოდენობა უკვე ბოლო პერიოდში მიაღწია დაახლოებით 22-25000 ადამიანს დღეში. თქვენი ინტერესი რა იყო, როდესაც შეხვედით ჰოლდინგში? ჩვენი ინტერესი რაში მდგომარეობდა? მანამდე, აი, პირდაპირ აღიხსნით ერთოთახიან ბინაში ვაკეთებდი თამაშს ყველაფერს, ქონდა რეკლამები, ქონდა შემოსავალი, არ ქონდა რეკლამები, არ ქონდა შემოსავალი, იმიტომ რომ ერთია როცა მუშაობ. ანუ ფინანსური პრობლემა. რა თქმა უნდა, ახლა ერთია როცა მუშაობ სტატიაზე, მუშაობ სარედაქციო პრობლემებს და მეორეა როცა ამავე დროს გიწევს რეკლამებზე სირბილი. ადამიანების დარწმუნება რომ ეს კარგია, იმის ახსნა ან ინტერნეტ რეკლამა პრინციპში ეხლა იყიდებს ჩვენთან ფეხს და ძალიან ბევრისთვის გაუგებარია, რას ნიშნავს შენსვლთა რაოდენობა, საათები, დათვალიერების რიცხვი. ამიტომაც მაგდენი დრო ჩვენ არა გქონდა ხოლმე და უშათოდ თქვათ ნახევრად შივრები ვიყავით ხოლმე რა და ეს პრობლემა კავკასიმა გადაგვიწყვიტა, იმიტომ რომ მათ ყავდათ შენიერი სარეკლამო სამსახური, რომელიც ამაზე მუშაობდა, რეკლამები იდებოდა და უშათ ჩვენ თუ თავარ ბანერს ყიდით 2 წლის წინ 400 ლარად ეს 1500 ლარს მიაღწია. მათი ინტერესი რა იყო? მათი ინტერესი ჯერ ეს ერთი იყო, იგივე სარეკლამო შემოსავლები, რომლებიც აქედან იყო, თუმცა ეს მაინც მინიმალური ინტერესი იყო. დიახ, თავარი ინტერესი რა იყო? თავარი ინტერესი გახლდათ ჩვენი დახმარება და მხარში დგომა აი ამ პროცესებში, რაც იყო ამ ინტერნეტ ომს, ესე დაარქვა აი ამ ინტერნეტ ომის დროს და ნუ ამავე დროს მამიამ თავიდანვე თქვა, რომ თქვენი ჩემთან ოფნა არის ამ კომპანიის პრესტიჟის გამსაზღვრელი. Ну, престиж. Престиж. Карги, ზეწოლის ფაქტებს დაუბრუნდეთ. რა ხდებოდა ბოლო პერიოდში? რაში გამოიხატებოდა ზეწოლა? Ну, როცა ადამიანი კონკრეტული ფაქტები თუ შეგიძლიათ დაასახოთ. Арა, გეტყვით ახლა, როცა ადამიანი გეუბნება, რომ ეს არ არის შენი და ეს არის ჩემი. დიახ. ხო, ეს უკვე გულისხმობს იმას. გეუბნებოდა თამას გიორგი კაპანაძე? Ну, გიორგი კაპანაძე გეუბნებოდა, გიორგი კაპანაძე ამ შემთხვევაში გადმოგცემდა ვიღაცას ნალაპარაკებს, უბრალოდ მეტი ხო არაფერი. მე დარწმუნებული ვარ, კავკასიის ონლაინის არც ახალი მფლობელები არ არიან თქვათ გარკვეულები ამ პრობლემაში, იმიტომ რომ ისინი სულ სხვა ყაიდის ხალხია, მე რამდენადაც ვიცი. აქ უკვე ალბათ უფრო ის ადამიანები უნდა ვიგულისხმოთ, ვისთანაც ურთიერთობა ჰქონდა ბატონ კაპანაძეს ბოლო წლებში, ეს არის ალტივის დამფუძნებლები. გასაგებია. კაპანაძე თავის მხრივ აცხადებს, რომ მხოლოდ რამდენიმე ჟურნალისტმა დატოვა პრესაჯი და საერთოდ მიზეზი მისთვის უცნობია. Ну, რა ვიცი, ხო, ალბათ ბატონი კაპანაძე არითმეტიკაში მოიკოჭლებს, იმიტომ რომ სრულსა და ნაწილს შორის საკმაოდ დიდი სხვაობა არის. თუ იყო 20 ჟურნალისტი დატოვა 20-ვე, მე ხა შემძლე ზუსტად დავასახელო რამდენი ვიყავით. თუ იყო 30, 30-მა თუ 100 იყო, 100-მა. იქ არავინ არ დარჩენილა. ეს პოპულარული ინტას გიხსნით და ერთი თავი დარბოდა ოფისში და ისიც კი წამოვიდა ჩვენთან ერთად. და რითი აკეთებენ ისინი საიტს, თუ ჟურნალისტები აღარ არიან დარჩენილნი? Ну, ეხლა გუშინდელი მოსული არ არის ბატონი კაპანაძე ჟურნალისტიკაში, იგი ჯერ რეზონანსში. Ანუ ახალი ხალხი მოიყვანა? დიახ, ახალი ხალხი მოიყვანა. იგი ჯერ იყო რეზონანსში, შემდეგ როცა მე ვიყავი ჯორჯიან ტაიმში, იქ მოვიდა და მთხოვა მაგ გამოუშვეს უშიშროების სამინისტროს პრესამსახურის უფროსი იყო ორი კვირა და გამოუშვეს იქიდან და იქნებ შენთან მაწერინო. ანუ მე ეს თქვა მინდა, რომ მას ჟურნალისტურ წრეებში ნაცნობებიც ყავს, ახლობლებიც ყავს, რაღაც გარკვეული გამოცდილებაც გააჩნია. თუმცა ეს ბოლო პერიოდი დაკავშირებული იყო მისი მოღვაწეობა. ინტერნეტ საიტი არის დრონიჯი და არის ასევე რეალტივი, სადაც მას მიყავდა მედია მიმოხილვა. პრესტაიმი ერქვა თუ არ ვცდებ ამ გადაცემას. ბანოგი, როგორ ფიქრობ დღევანდელი გადასახედიდან, იყო თუ არა შეცდომა, როდესაც თქვენი დომეინი, ანუ პრესაჯი გადაუფორმეთ ინტერნეტ კავკასიის ინტერნეტ მედია ჯგუფს? ეს რა ახლა გამოდის, რომ შეცდომა იყო პრინციპში, ახლა ეგრე გამოდის, მაგრამ მე რომ მაშინ ამ თხოვნაზე უარი მეთქვა, ან ჩავძიებოდი, დამეწყო იურისტებთან სირბილი, ნოტარიუსებთან, ეს იქნებოდა იმ ურთიერთობაზე და იმ მეგობრობაზე ხაზის გადასვლა, რაც ჩვენ წლების განმავლობაში გვაკავშირებდა.
Atunci am miestat, dar este zgomot avșireps. Mi-am asar David scăpă, tunda semitorul, magaz, vrea un virus armonit din derul. Este zalion, marti, va trebui muhte buda, ca ca să sun la inis, cele bis gada formă modi, este bilat cu atimitorul. Antcum vergan s-a zgomot, rașe, trebuie să vergan s-a zgomot, vera na ira timitorul, m-am miestat gândat, vițod, ce enda suola mi s-o deslo. Este o companie, ca ca să sun la inis, romul se zare na ira, șau, bugalterii, arts gaci, da, arts arasude sa arconia. Am avut o zi vera persoană mi s-a venit, este nio, mi-au tumo indome bine, pentru că el a ferit tetrat maxonogram. Rămâzul se vede, eu am protiv lume, ne-i prieu, mă gândi, de nagea hebit. Da, ce ridne, nu mașini cu cartine bul telecom, rămâzul se stă silknete cu ea, Caucasus online se cire atuar și de stăbi internet, bazri, samuzdati, da, hlubit, da. Mașin garmitare, mi se zice, da, cebic, abelebi, razdeți matuari, ganați, hate, samito, mama ce mă uita, ne sahali tehnologia, rămâne celnic cu ea, scoca de ce mule. Corpus se bidan, corpus se bze, nu meriam ce atual la roi scalax, am mahin geb da, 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 meriam se iarul, nage hebit, marta nage hebit, da, diodnen, ce ridem, da, abeleb, da, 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 Ogea Hepșiu, când a dat din aia, ca RTN-ul telecom, telecomist, s-ar mai gândi la video, tava zub, dar voi gavi, că tot cu internet, problema gapsu, dar și în șeghi zile, mă gigu, arot, ta este nelnela, nelnela, dresul cu aia, tana baria, mă gândi, ormos, ormos, procent, ucirea, pazri, stana, se amă vedros, se amă vedros, pata, pata, ești mai covis, cum a dat bim, sa telefonul s-a dure, și românii se cut, sunt cel electrocau și sta, și în de ca RTN-ul telecomist, ca ca sunt la escondan, edlis parte, bicondan, achira, bi s-a dat scondan, scute. Am tajebuli, este internetistuis, și în declarul de America Chaiser, este mediul de silknetistan am șromele, ca RTN-ul bulit de comis. Ceasni da, rame, tilit mi video da, este ceartau da, am rame u ceas, romele mes. Internet e arconda. Un tulit de rog, au ca sunt online, sunt dat mușe obsta, este mohta nelnela gada cacioa. Am isi, nu, am avea drosehla. Programul ar șezi le bădat, când i-a zis, am pact de zdrouli, reagire bădat, a fost nevoie să ne dăm de gol. Am bazat pe lana, reagire bădat, smuhta. Patrulul este o zalie, am bevgir gamul za hebuli, este pact de bi, od apic sirebuli, ceanat erebic, gada e ca, program, ce în gergi rubi, dar s-o si sa hamce poși, sa as tavare, pact de bădat, tavare, aris, istu, implu, sala, ufle, bădat, concretul moment. Rugur, cuci, apirept, sa sa martluș, civil, smagram, ima sa sa aghi areptum, domenit, cu anine bit gada porm, da. Raber câte bicăcut, am șemt chovași. Rogorul da Pentru că este stresul că seriosul brand s-ar mua, când se ratom vrăț, o cu mașina se prinde, o ratom vrăț, ne va oflobi pe mineța, ma tu se anu meciu kebina. Este tira la ca arhte, bara. Mei, mi-e dimă, croța, ce s-a martos și șevitan sarcel, ăla e sada mi-a nimic a procese și monațile obde, da. Monațile obde, zalia în beoria domnia, nu sunt ăla, da, da, store, bune, ce în martle bior. Tunța e hlava, mi-a dat. Vizgul este mult magalita, tu ești imedica, tu ești faci gadam, tu ești rol sita mașina. Gire, vinț mașini, Caucasul sunt la ieși, mușa obde, da, am procese și monațile obde, am terminat, mogă să ne bate, hai, domeni, sage, bas, domeni, scada, porn. Tavi si sam sahuri, a tu tot mamie sa na diradze monacile obda. A nu mamie sa na diradze, rogur picropt, tu ești pahares dat geba. Da, sunt nebuli varamaș. Ramdentă snobile, maschi de ochi, sus dati procente, și energie nebuli, ca ca sus online și acus, ai mega dat scotile bis upleva tu ara. Mas acus, ca dat scotile bis upleva, maciori, seriozul, sa ca droga dat scotile bis upleva, acus, rogur si. Este asul, ia cu apendra. Tiehi si englisi, opeba echva, masa cos dati procente. Ase are schide meore mețile, se are engliseli, masa cu 80%, dar ormul zate procente. Act. Ai mat fiind stres, ar marta scagă. Ca o casă sunt la inis mușa, basta, mi-a dat atro, mi-a dat Gheorghe Capana, zero mele stres, are CMG directorii. Mi se ți adgina muhta RT Twistin, mi se ți adgina Ghia Deșil, ma. Smera Badeșil, mi se ți adgina, mi se adgina, mi se adgina, jurnalistul ăsta, utharoaies. Didi Adamieni, Treidan, Ikneba, Tkani, Hanzoanele, da, se șemne, cum sa, როგორც მოგიანებით გაირკვა, მეც არ ვიცოდი სულ დაახლოებით ერთი კვირის წინ რა ვარქვი, იმიტომ რომ როგორც ეს ესეთი საკითხები არ მაინტერესებს ხოლმე, თურმე იგი არ არის დანიშნული, მისი დანიშნა კაპანაძეს გულის. დიახ, მისი დანიშნა
მისი დანიშნის წესი ასეთია, კავკასოს ონლაინის ყველა დამფუძნებელმა უნდა მოაწეროს ხელი, ხოლო მამია სანდილაც და ეს ინგლისელი მე როგორც ვიცი ხელს არ აწერან, ასე რომ ის ადამიანები, ვინც დღეს მიყავს მას სამსახურში, თვითონაც სამსახურში და ლეგიტიმურები არიან იქ. ამავალში რა მოხდება კარგად. ბატონო გია, თქვენი ინფორმაციით ან თქვენი მოსაზრებით მამია სანდილაძე იძულებული იყო, აიძულეს ის რომ გაეყიდა აქციები? დიახ. თუ და არანება ყოფილობთ. რა თქმა უნდა. ინფორმაცია გაქვთ ამის შესახებ თუ ეს ასე ვთქვათ თქვენი მოსაზრება? ინფორმაცია ამის შესახებ მე არ გამაჩნია, ეს ჩემი მოსაზრება არის. ეს არის იმ საუბრებიდან გამომდინარე, ასე ჩვენ სულყოლანი ვისმენდით, რომ დაახლოებით ესე მოხდა ეს ამბავი, რომ მამიამ გადაწყვიტა, რომ კომპანიის სრულ განადგურებას სჯობდა რაღაც ნაწილი დაეთმო აქციების. დაეთმო როგორ, რა თქმა უნდა, მათ ეს ფული უნდა გადაიხადონ. მე ამ საკითხებში თლად კომპეტენტური არავარ, ასე რომ ბოლომდე უნდა მეკნობით, მაგრამ დაახლოებით კეთყვით როგორ არის. 50% მიცა, მაგრამ ეს ფული მათ ჯერ არ გადაუხდიეს სანადირაცის. და როგორ ფიქრობთ, ვინც თქვენი სიტყვებით აიძულა მამია სანადირაძე რომ დაეთმო თავისი წილი კავკასოს ონლაინში? რა არის ამ ადამიანების მიზანი? ანუ კონკრეტული კომპანიის ინტერესი აქვთ თუ საერთოდ საუბარია, ასე ვთქვათ, კონტროლზე ინტერნეტ მედიასთან დაკავშირებით? არა, ინტერნეტ მედია ეს ერთ-ერთი ძალიან მცირე შემადგენელი ნაწილი არის. ეს ადამიანები არიან წმინდა ბიზნეს მოაზროვნე ადამიანები მათთვის. ხა ანუ ეს არ არის ინტერნეტ მედიის კონტროლის მცდელობა? კავკასოს ონლაინის მთლიან ხელში ჩაგდება 50%-ის. ეს იყო სულთა ბიზნესი, რა უხეშად რო თქვა, ნუ ფული გააკეთეს, რა ფული იშოვეს. დღეს როგორც ხედავთ, გადათხრილია მთელი თბილისი, დებენ კაბელებს, ყველანი განიცდიან დისკომფორტს, ზღოლებს, უბრალოდ ფეხით მოსიარულეებს, მაგრამ ამაზე რეაგირება აბსოლუტურად ნოლია. ისინი აკეთებენ, მე როგორც ვიცი, არიან თუ არა ისინი ხელისუფლებასთან დაკავშირებული? ეხლა მე რო ამის მტკიცებაა დავიწყო, მაშინ ის უნდა გავაკეთო, რასაც დავუშვათ ყოველგვარი საბუთის გარეშე ამტკიცებს ბადრი ბიწაძე, რაზეც წეღანი ხო წინა ბლოკში საუბარი. მე რო ეს თქვა, ამისთვის დოკუმენტი უნდა გამაჩნდეს. თუმცა გამომდინარე იქიდან, მაგალითად გიგი უგულავა რებრენდინგის პრეზენტაციაზე მონაწილეობდა. მაგაზეც კეთვით. გამომდინარე იქიდან, ჩვენ რა ქვეყანაში ცხოვრობთ, ალბათ ეგეც უნდა დავუშვათ. რაც შეეხება რებრენდინგს, როცა მათ სიმბოლურად ეს კაბელი შეაერთეს, გახსოვთ ალბათ თქვენ ეს კადრები. ეს კაბელი სინამდვილეში ზუსტად 2 წლით ადრე იქნა ჩადებული შავი ზღვის ფსკერზე და მაშინ ფოთში მოეწყო ამისი პრეზენტაცია. მე პირადად უკავშირდებოდი მაშინ ჟურნალისტებს, რომ აი ეს მოკლედ რასაც ქვია პრეზენტაციის მოწყობის ამბავს ჩემ კოლეგებს და კავკასოს ონლაინის PR სამსახური ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა, რომ თუ პრეზიდენტი არა და თუ პრემიერ-მინისტრი ან ვიცე-პრემიერი არა, როგორმე ეკონომიკის მინისტრი მაინც ჩაეყვანათ ფოთში პრეზენტაციაზე. რაზეც ქალბატონმა ეკაშარაშიძე ცივი უარი განაცხადა, მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო გეგამგალობლიშვილი და გეგამგალობლიშვილისგან არაფერი გასაკვირი არ არის როგორც ასეთი. და აი 2 წელი გადის, ამის შემდეგ ეს კაბელი ჩადებულია, ეს კაბელი მუშაობს უკვე და დღეს ხსნიან სიმბოლურად, პომპეზურად, ნუ დასკვნები თქვენთვის მომინდია. რა ინტერესი ქონდა გიგი უგულავას რომ დასწრებოდა და მიიღო მონაწილეობა ამ პრეზენტაციაში თქვენთვის? აი ეს ალბათ გიგი უგულავას უნდა შეეკითხოთ, პრინციპში ზოგადად ალბათ უნდა ითქვას, რომ რა ძლიერი ხელისუფლებაა, როგორი სერიოზული პროექტები ხორციელდება, რომ საქართველოს ხდება ცენტრი სამყაროსი, არა და მართლა კაბელს შეეძლო და დღესაც შეუძლია, რომ საქართველო ძალიან სერიოზული ინტერნეტ კვანძი გახდეს. ამ კაბელს აქვს უნარი ინტერნეტის მოამარაგოს მთელი სამხრეთ კავკასია, მთელი შუა აზია, მთელი ირანი და ჩინეთის ნაწილი. და აი როდესაც ახლა ამას ამბობთ, ანუ რა პოტენციაა ამ კაბელში? თქვენ გამორიცხავთ იმას, რომ ხელისუფლებას ამაზე კონტროლი სურდეს ინტერნეტში? არა, მე ამას არ გამორიცხავ, მაგრამ მე უბრალოდ გამოვდივარ იქიდან, რომ როგორ სახელმწიფოში ცხოვრობ, დასწრებს ისეც ვაკეთებ. მე ამაში დარწმუნებული ვარ. თუმცა რა ერთია როცა ვამბობ, მაგრამ მეორე როცა მე ამაზე ჟურნალისტულ მასალას მოამზადებ. მე მტკიცებულების გარეშე ამას არ მოამზადებ. თუმცა დრო მოვა და ეს ყველაფერი გაერკვა. ბატონო, ჩვენთვის ცნობილი გახდა რომ ინტერნეტ ტელევიზია ITV ჟურნალისტებმაც დატოვეს. ITV ყოველ შემთხვევაში მათმა ნაწილმა. თუ შეგიძლიათ გითხრათ რა იყო ამის მიზეზი ესეც ჰოლდინგის შემადგენლობაში? ისევ და ისევ ბატონი გიორგი კაპანაძის პიროვნება არის. დიახ. ნუ სტალინმა ხო თქვა კადრები წვეტენ ყველაფერს. ეროში მუშაობ ტელევიზიაში და უშოთ გაქვს რაღაცა კონტრაქტი, გაქვს დეკლარირებული შენი პროფესიული თავისუფლების ხარისხი, მაგრამ ნუ არა ვარ ჩვენის ქვეყანა, სადაც დაუშვით რაღაც ქაღალდებიან რაღაც დაწესებული სტანდარტები, განსაზღვრავენ ჩვენს სტაბილურობასა, სტაბილურობის განცდას.
მოვიდა თუ არა გიორგი კაპანაძე, პირველი რაც გააკეთეს ხო ნინო კირიკაშვილი წავიდა. დიახ. სამსახურიდან. ირაკლი ჩიხლაძე წავიდა სამსახურიდან. ნინო ჯაფარიძემ დატოვა ITV და ნუ პრინციპში აი ძირითადი ბირთვი რასაც ქვია გამოცდილი ჟურნალისტები გარჩენილია ნინო თარგამაძე, რომელსაც უდანაბადი შეკრული აქვს უკვე. Ну, хорошо, вот так. Кто თავიდან დარჩით, როგორც მახსოვს, არა? როდესაც კაპანაძე მოვიდა. როდესაც კაპანაძე მოვიდა, მე ის დავიბარე ჩემთან. Და აცხადებდი თუ მქონდათ იმედი, რომ თავისუფლება შენარჩუნებდით. Да, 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 გავაფრთხილე მე ის, რომ პრესეჯეში ვერ ჩაერეოდა. თუმცა შემდეგ მან უკვე რომ გადახედა საბუთებს, დოკუმენტაციას, ნახა რომ ჩვენ დომენი არ გვეკუთვნის. დიახ. ვითვლებით CMG-ს თანამშრომლებად. ჟურნალისტების უმეტესობას კონტრაქტების ვადა ეწურება. Ca ყველაფერი ამ თხოვა დროში ერთმანეთს. Შენ უკვე დომენი არ გეკუთვნის, ანუ პრესაჟი შენი არ არის, როგორც თანამშრომელი კონტრაქტი. თუმცა თქვენ როგორც აცხადებთ, არც ის არის ჯერჯერობით დანიშნული ხელმძღვანელი. ისიც არ არის. ისიც არ არის, რა თქმა უნდა, რა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ რო ვესაუბრებით კაპანაძეს, ვესაუბრებით იმ ადამიანებს, რომლებსაც კაპანაძე გამოგზავნის. Და რომელიც ხელშიც არის რეალურად ეს კონტრაქტი. იძლეოდა მაგალითად კაპანძე კონკრეტულ დირექტივებს. Არა, ვერანაირად ვერ იძლეოდა. Ამაზე გავაფრთხილეთ ჩვენ წინასწარ, როგორც მე მთავარმა რედაქტორმა, ესე რედაქტორებმა და რიგითმა ჟურნალისტებმაც კი. აი ეს იყო დაახლოებით აი ამ დონის საუბარი. აქ არ შემოხვით. ანუ დამოუკიდებლობა გქონდათ მაინც მისულში? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობა. მაგრამ მიუხედავად ამისა გადაწყვიტეთ წამოსვლა. კი, რა თქმა უნდა, გადაწყვიტეთ. აი ეს როგორი სიტუაცია არის. საიტი არის მშვენიერი, დიდებული, ლოგო არის მშვენიერი, დიდებული, რეიტინგი აქვს არანორმალურად დიდი და ამ დროს იწყებს ადამიანის შეპარვით ლაპარაკს, რომ მე ლოგო უნდა გამოცვალო. მე დიზაინი უნდა შევცვალო. მე იმას ხელშეკრულება აღარ უნდა გაუგრძელო, რაზე მეტყოლებს ეს მეხარით. რო ვიცით რა პირველი რაც რომ მოვიდა ეს ხელისუფლება სათავეში, პირველი რაც გააკეთა ფასადები შეღებ, ხო? ხო, სორია. როგორც წესი ესე იქცევიან ხოლმე ჩინოვნიკებს, მიდიან რემონტებს იწყებენ, დაახლოებით ვებგვერდის დიზაინს ცვლიან ხოლმე, იქ დივანს შეცვლიან, ანუ გზანებენ სხვანაირი მაკიაჟი გაიკეთოს, ანუ რაღაც რაღაც კვალს პობენ ხოლმე, რომ ის წინა ვინც იყო თითქოს არ ყოფილა არასოდეს და ეგეთი იყო სიტუაცია, ეგეთი მიმართულებით მიდიოდა. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, თუმცა ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღეთ გაცილებით ადრე, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ ესე იქნებოდა. ეს იმას ანიშნავს, ჩვენ ამ დომეინს დავთმობთ, მე პირობას გაძლევთ რამდენიმე თვეში პრესა ჯე TV, ეს არის ჩვენი ახალი ინტერნეტ მისამართი. Та ეს კითხულებს. იქნება ეს ისეთივე პოპულარული როგორც ეს. აუცილებლად იქნება ის პრესაჯი რა დომენის გამო ხო არისო პოპულარული, პოპულარული იყოს სტატიების გამო, ავტორების გამო. ეხლა როცა კახაკაცი დაძე დაწერ შენთან, როცა დაუშვეთ დაწერს ნანა დევდარიანი შენთან, ნინო მიქიაშვილი, როზი ჯღამაი, რუსი კომუნაზე, მართლა ძალიან კაი ჟურნალისტები, პროფესიონალები, მათთვის შემოდიოდნენ ისინი, ისინი შემოდიოდნენ სწორედ ამ მასალების წასაკითხად და იმ რავალფერონების გამო, რომელიც საიტზე იყო და ეს ყველაფერი გრძელდება. შენ ძალიან აი სწორად ავდექით დავარეგისტრირეთ გერმანიაში ეს დომენი დაახლოებით ერთი თვის წინ და ხოლმე ავიღეთ და გადავედით ახალს. და რა სახსრებით აპირებთ ამ საიტის შენახვას? თქვენ წეღან ბრძანეთ რომ თავის დროზე ძალიან გიჭირდათ. დიახ. მოგახსენებთ ამასაც, ჩვენ უბრალოდ არა ვართ კოლეგები და ამ საიტის თანამშრომლები, ჩვენ ძალიან ძველი მეგობრებიც ვართ სულ. დიახ. ვართ თანამოაზრეები. ძალიან გვიყვარს ჩვენი სახე და ძალიან გვიყვარს ის ადგილი სადაც ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ინტერნეტ გამოცემა საკმაოდ სპეციფიური რამ არის, განსაკუთრებული ოფისი მას არ ჭირდება. დიახ. თუმცა თქვენ ვძანეთ რომ მაინც გიჭირდათ, ამიტომ შეხვედით ჰოლდინგში, მაშინ რატომ გიჭირდათ? დიახ, აი მე ისიც გითხარით რომ მაშინ 1000 ლარიც არ ღირდა, 500 ლარამდე იყო მთავარი ბანერის ღირებულება, დღეს 1500 ლარია. დღეს გაცილებით მეტი ურთიერთობები გვაქვს ჩვენ უკვე სარეკლამო დამყარებული. დღეს გაცილებით მეტი გამოცდილება გვაქვს ინტერნეტ მედიის სფეროში და მინდა გითხრათ ერთი რამ. ბოლო პერიოდში თვე ნახევარი ორი თვე ყველა სარეკლამო ურთიერთობა მოლაპარაკებო ჩვენ გავყინეთ. დროს უწელავდით რომ დახალის წელს მე დავილაპარაკოთ. დახალის წელს მე დავილაპარაკოთ. ეს არის რეზერვი, ასე რეზერვი არის. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ იმის გარანტია რომ შეკვეთები სარეკლამოა თქვენთან და არა პრესაჯიზე? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კითხველები გვეყოლება ჩვენ და არა იმას. რა თქმა უნდა, იქ აუცილებლად იქნება. თუმცა ასე ობიექტურად ნაწილდება თქვენი აზრით რეკლამა დღეს? არა, რა თქმა უნდა, არ ნაწილდება. დაუშვათ, მე ხო არ დავასახელებ რამდენიმე კომპანიას, მაგრამ ჩემთან რომ შემოდის 25000 მკითხველი. დიახ. ამ კომპანიას, X კომპანიას, ესე ვთქვათ,
arăpri tarmo cunde, ce mătăm reclama, întoro micier vazale de reclama, mătăm rofhedav de rom, de nimic să zic, ugantase bolă, ciao toale romat, internet ce tăvii ați interese băgați niște, am o mașină roșie reclama, îi do droni gize, bătun capan azi site, romaze și cu dașul avit urasi samasi șemsleli, o gasa gebia, vreo tai zule benda. De bătut, ei zulă bisestru. Sau te amasom, ra garantie biarom, tu cei arăneri arăneri garantie biarăs se ups, arăsodes, nu cei șevizte bitau că știți pondeps, ai gut miznu brevi garantie bit, romelis fateșuri să se vezi acum od, nelis perua, să cartulăși, arse bul pondeps an dacă știți vet olșen poaș cei mar bara, cei nava tu scoiți dau că știți vet, cei gândați rele băs proiecte bici întârgrunile au scoi noze. Englezul a prangulat tagzam nilia, hotzone bulia. Asta era un ragaț noli de narvit. Tidi matluba, armate bazgisur. Matlubt. Ce ai stumari cu Ghia Iacobașul, trebuie să amintim și dobit, hoalat sa adzei se vșeau cu dobit, ertmanți, și dobit în ramezgisurul.